მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება ძალიან საინტერესო ორაკული შეშლილი მთვარე პატრიკ ვალენსას მიერ შესრულებული. აი ეს ტარო, აი ესეთი, შეიძლება ერთი შეხედვით, არ გესიამოვნოთ გამოსახულებები, ისეთი გამოსახულებებია. მაგრამ ესე იგი, როცა მე ამ ტაროს ვშლი, ხო, აი ვგრძნობ, რომ რაღაც ბევრნაირი ინფორმაცია მოდის, ბევრნაირ ინფორმაციას მაწვდის ეს ტარო, იცით, ძალიან საინტერესოა. კარგი, დავიწყოთ. ესე იგი, რატომ ხართ ერთად, ნახოთ რა მიგიზიდათ ერთმანეთთან, რატომ ხართ ერთად. თქვენი ერთმანეთის დანიშნულება, ერთმანეთის მიმართ თქვენი დანიშნულება, თქვენი მნიშვნელობა მის თვალში, მისთვის, და მისი დანიშნულება და მნიშვნელობა თქვენთვის. ნახოთ, რატომ ხართ ერთად, როგორ ხედავს ორაკული, არა, უბრალოდ ტარო, თქვენს ურთიერთობას, თქვენს ერთობას. ახლა ნახოთ, ერთი შევეკითხოთ, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, თუ რა ხდება ამ ურთიერთობაში, ნამდვილი სიყვარულია თუ რაშია საქმე, რა არის ეს. აქ ამოვიდა ესეთი არკანი, თითქოს ყველაფერი ბედნიერად უნდა იყოს, მზე უნდა ანათებდეს ბედნიერებით, ხო, ბედნიერი სხივებით ამ ურთიერთობას. მაგრამ აქ არის როგორ რაღაცა, იცით, რომ ერთი მხარე თითქოს სარგებლობს მეორეთი. ხედავთ, ერთი მხარე სარგებლობს მეორეთი, მაგრამ აი შენიღბულია რაღაცა ბედნიერი ნიღბით, რაღაცა ესეთი ბედნიერებით, ბედნიერების ნიღაბია მორგებული. მე-17 არკანი, ვარსკვლავები. აქ არის როგორი რაღაცა, იცით, რომელიღაცა მხარე სარგებლობს ამ ურთიერთობით. ამ ურთიერთობით ეს პიროვნება, რომელიღაცა, ან ქალბატონი, ან მამაკაცი, იკეთებს სახელს, იკეთებს იმიჯს, იმაგრებს ზურგს, იმაგრებს, რა ვიცი, კარიერას. შეიძლება ესეც იყოს. ეს ურთიერთობა რომელიღაცას აწყობს. აბა მესამე ვნახოთ. მესამე, კი ბატონო, ეს ყველაფერი მიმართულია წარმატებისკენ, თქვენ შორის რომელიღაცის წარმატებისკენ. ეს არის დაგეგმილი წინასწარ უკვე, გრძნობებიც არის, მაგრამ რომელიღაცა მხარე სარგებლობს აი ამ ურთიერთობით. აბა შევეკითხოთ ერთი კიდევ, ვინ ხართ თქვენ მის თვალში. ნახოთ, ვინ ხართ თქვენ მის თვალში. თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც რეალობას ვერ ამჩნევს. თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც ვერ კითხულობს მის აზრებს. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ესეა. აბა ვნახოთ ახლო მომავალში როგორ ჩანხართ თქვენ, როგორ ჩანხართ თქვენ თვალში, როგორია ეს პიროვნება და ვინ არის. აბა რას ხედავთ მასში, რას ხედავთ მასში. აი ეს უკვე მომწონს, ეს უკვე არის თქვენი სიფხიზლე, ეს უკვე თქვენი გამოფხიზლება. შვიდიანი სხმლები ჩანს, შვიდიანი სხმლები. ეს არის უკვე დაფიქსირება იმისა, რომ თქვენ ამოიკითხავთ ამ პიროვნების ბუნებაში, ამ პიროვნების საქციელში რაღაც, აი იმ სიმართლეს, იმ სინამდვილეს, რისთვისაც არის ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. ანუ პიროვნება, რომელიც თან მოსწონხართ, რომელსაც თან მოსწონხართ და თან სარგებლობს აი ამ ურთიერთობით, თავის იმიჯისთვის, თავისი კარიერისთვის, თავისი თავის მოწონებისთვის, ნუ რაღაც აი ესეთი. აბა ვნახოთ ახლა მის თვალში როგორი ხართ თქვენ. ნახოთ მის თვალში როგორი ხართ თქვენ. ისე ვის ამოვიდა, მის თვალში როგორი ხართ თქვენ. ნუ ეს ადამიანი არის ენერგო ვამპირი, როგორც გითხარით, იღებს ამ ურთიერთობიდან სათავისოდ, რაც მას სჭირდება ამ ეტაპზე.
აგრეთვე შვიდიანის თასები, შვიდიანის მონეტებია მოლოდინის რეჟიმშია, რომ აი ეს ურთიერთობა მას მოუტანს რაღაცა კარგ სიკეთეს მოუტანს, იცით? სიკეთეებს. და სხვათა შორის აღწევს კიდევაც ამას. აქ ჩანს დედოფალი, მონეტების დედოფალი. მონეტების დედოფალი შეიძლება აქ განიხილებოდეს როგორც პიროვნება, რომელიც არის ძუნწი, რომელიც თავისავზე ფიქრობს. ეს შეიძლება მარტო ქალზე არ იყოს, ეს შეიძლება მამაკაცედაც იყოს. პიროვნება, რომელიც არის ძუნწი, რომელსაც ენანება, ქველმოქმედება, მისთვის ქველმოქმედება უცხორამია, აი ფულის გაცემა, ხო. რაც შეეხება მამაკაცს ამ ურთიერთობაში, მამაკაცი აქ ჩანს, როგორი იცით, შეუძლია რომ უბრალო რაღაცაზე ეძენენ, ისე ადვილად აჭიჭყინდეს, რაღაცა მიზეზი მოგიდოთ, დაიწყოს ჩხუბი და ასე შემდეგ. მამი, რა ცუდი ინფორმაციები მოდის ამ პიროვნებაზე, მამაკაცზე მოდის ცუდი ინფორმაცია. აბა ვნახოთ ერთი. ეს მამაკაცი იბრძვის, მოკლედ, აი თავგამოდებით იბრძვის თავისი წარმატებისთვის. და ნახოთ აბა ერთი შემდეგ შევეკითხოთ. საბოლოოდ. არა, საბოლოოდ ჯერ არ გვინდა. გზა. თქვენი ერთად ყოფნის გზა. მისი და თქვენი. თქვენი ერთად ყოფნის გზა, ნახოთ. როგორ იქნებით ერთად? ჩემო მეგობრებო, აქ მე შემომივიდა ესეთი კომენტარები, რომ ყოველთვის როგორ შეიძლება რომ კარგი ინფორმაცია გაჟღერდესო. არა, ჩემოკარგებო, აი, ხო ხედავთ, რა ინფორმაცია მოდის. კარგი ინფორმაცია ყოველთვის არ არის, ნამდვილად. თქვენი ურთიერთობა როგორ გაგრძელდება? აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. სიყვარულის ნაკლებობა ჩანს, თუმცა თამაში და როლები, რაღაცა ესეთი მსახიობობა. რაღაცა ახალი უნდა დაიწყოს, რაღაცა აღდგენა ხდება, თითქოს რეაბილიტაცია, თითქოს რეანიმაცია, რაღაცა ისეთი. ქალბატონი თავისთავად შველის ამ ურთიერთობაში, რაღაცა ხსნა არის. აბა ვნახოთ, შეიძლება ეს პიროვნება თქვენი პარტნიორი იცვლება, ხასიათს იცვლის, ნახოთ აბა. ნახოთ, შევხედოთ. შვიდიანის კვერთხების არის პრობლემების დაძლევა. კი ბატონო, თქვენ პრობლემებს დაძლევთ. ანუ ნახეთ რა ხდება, შეიძლება შეგუება მოხდეს ამ პიროვნებასთან. რვიანის ხმლები. რვიანის ხმლები, ეს არის შებოჭილობა, როც მოქმედება არ შეუძლია მას. მოკლედ, სიტუაცია, რომელზედაც თქვენ ხართ დამოკიდებული, ვერც გადიხართ და ვერც რჩებით. დარჩენაც აუტანელია თქვენთვის, მაგრამ გასვლაც არ შეგიძლიათ. ესეთი მდგომარეობა. დარჩენაც ძნელია, მაგრამ გასვლა კიდევ უფრო ძნელი და შეუძლებელი. მოდით ნახოთ, რა შეახსნა მომავალი. რა შეა თქვენი ხსნა? ესე იგი, საუბარია წყვილზე. საუბარია წყვილზე, როცა მამაკაცი ძალიან ურთულებს ქალს ცხოვრებას. ნახოთ. ნახოთ აბა მომავალი თქვენი. თქვენი მომავალი ნახოთ ახლა როგორ ჩანს აქ. რთული სიტუაცია. მამაკაცი ურთულებს ცხოვრებას ქალბატონს. ხო. სიყვარულის ნაკლებობა ჩანს და ქალბატონი თავისთავად შველის რაღაცნაირად. თავისი სიბრძნით, დიპლომატიით, ურთიერთობაში რჩებით, მაგრამ რაღაცა დიპლომატიას მიმართავთ თქვენ. თითქოს კონფლიქტში აღარღებულობთ მონაწილეობას, კამათში აღარღებულობთ მონაწილეობას. ეს ძალიან კარგია და როგორ მოაწესრიგებთ თქვენ აი ასეთი დისტანცირებით თქვენ პარტნიორთან სიტუაციას? აბა ვნახოთ. ექვსიანის კვერთხები შესანიშნავია. თქვენ იცით, რომ ასეთი დამოკიდებულებით თქვენ ქულებს დაიწერთ თქვენს პარტნიორთან. თქვენ უფრო საინტერესო გახდებით თქვენი პარტნიორის თვალში. და შეიძლება ითქვას, რომ გაიმარჯვებთ აი ასეთი დამოკიდებულებით.
როგორი და აი ასეთი დიპლომატიურობა, დისტანციურობა, რომ აღარ შეხვალთ პოლემიკაში, აღარ შეხვალთ კამათში. აღარ დაუწყებთ რაღაცის კამათს, რაღაცაზე კამათს. რომ შენ ესე და მიასე, მიასე და შენ ესე, გესმით? აღარ შეხვალთ აი ამ კამათებში, ამ კაცთან. იმიტომ რომ ზოგს ეს კამათი, იცით, აძლევს ენერგიას, იკვებებიან ამ კამათში. თქო, ენერგიას იღებენ კამათის დროს, ჩხუბის დროს, სხვისგან იღებენ ენერგიას. თქვენ რომ ამის საშუალებას აღარ მისცემთ თქვენს პარტნიორს, ხო? ის რაღაცნაირად დაფიქრდება, დაწყნარდება და თქვენ საინტერესო გახდებით მისთვის. ამბობ ნახოთ შემდეგ. კი ბატონო, გადასარევია. ცხრიანის თასები ამოვიდა. თქვენ გაიჩენთ თქვენს საქმეს. ძალიან კარგ საქმეს, რომელშიც იპოვით თქვენს ადგილს. შემოქმედებითად იქნება თუ რაც იქნება. აი თქვენი კმაყოფილება ჩანს აქ. რა თქმა უნდა, მატერიალურად თქვენი კმაყოფილება ჩანს, მაგრამ პირადი საკითხები ცოტა არ იყოს გაწუხებთ, იმიტომ რომ პირადი საკითხები დაკავშირებულია თქვენს პარტნიორთან აქ. პარტნიორი, რომელიც ნერვებს გიშლით. თქვენ ცხოვრებაში გაჩნდება ახალი პიროვნება, რომელიც მოაბიჯებს აი ესე გრძნობებით. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ არ აყვეთ თქვენ ამ პიროვნებას, ამ ახალ, ასე ვთქვათ, გრძნობებს არ აყვეთ, იმიტომ რომ აი ამ პიროვნებას უნდა თქვენი გათამაშება და არ ჩაგითრიოთ აი ამ თამაშში. აქ ამოვიდა სამართლიანობის არკანი, ზომიერება, სამართლიანობა. ყველაფერი რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში და საერთოდ ზოგადად ბედის ხაზზე, სამყაროდან არის დაშვებული და ყველაფერი არის ჩვენი სამყაროს მიერ გაკვეთილი. როგორ ჩავაბარებთ ამა თუ იმ გამოცდას, ამ განსაცდელს? აი სამყაროს მიერ გაკვეთილი. თქვენ ამ გაკვეთილით საინტერესო რაღაცებს გაიგებთ, საინტერესო რაღაცებს ისწავლით. ძალიან რთული ინფორმაცია მომაწოდა ტარო, ძალიან. და ვნახოთ აბა ბოლოს, აი ხო გეუბნებით, ეს ტაროა ძალიან ისეთი რთული. წასაკითხათაც რთული. შინაარსობრივათაც რთული და ინფორმაციულათაც რთული, ძალიან სიღრმეებში შედის. და ნახოთ თქვენს ბედნიერებას როგორ ხედავს მომავალში ეს ორაკული. ნახოთ თქვენს ბედნიერებას როგორ ხედავს ორაკული. ძალიან საინტერესოა თქვენი ბედნიერება. აქ ჩანს ფინანსურად ძლიერი, სიძლიერე. თქვენს გვერდით ჩანს, მე მგონი, ეს პიროვნება უკვე ფინანსურად გაძლიერებული მომავალში. მომავალზე ვამბობ. მომავალი არის ძალიან პერსპექტიული თქვენთვის. იცით როგორი სიტუაცია, რომ აი როგორც მოთფინებით მოიგებთო, აი ესეთი სიტუაცია. მოითფენთ და მოიგებთ კიდევაც. მართალია რთული გზა გაქვთ გასავლელი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, მაგრამ აქ გამოიხატა პიროვნება, ვისთანაც თქვენ გაქვთ ურთიერთობა, ეს არის კარიერისტი, ჩამოყალიბებული კარიერისტი. და მას აინტერესებს მხოლოდ კარიერა და სხვა არაფერი. ამასთან დაკავშირებით სხვათაშორის სამყარო უწყობს ხელს ამ ადამიანს. Ну, миси хасиятები. აქ ჩანხართ, აი ესე, ერთ ოჯახად. თქვენ იქნებით ერთად. მართალია რთული, რთული პიროვნება, მაგრამ მაინც ერთად ხართ და საბოლოოდ მაინც ბედნიერად გრძნობთ თავს. აი ესე, ორი ბავშვი ჩანს, ორი შვილი. შეიძლება ახლა რა ინფორმაციაც წავიკითხე, ეს უკვე არის. ვიღაცა უკვე იმყოფება აი ამ ისტორიაში, ამ ინფორმაციით. შეიძლება. მოკლედ, დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ მომისმინეთ. მოკლედ, ისეთი ინფორმაცია მოვიდა, რომ დამღალარა ამისმა წაკითხვა. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, შეაფასეთ ვიდეო. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა. 599577343. ვიმეორებ, 599577343. დამირეკეთ დამი მესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. დამირეკეთ და ვთქვათ, რომ საათია თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.